მინდა შემეხო ისევ მიტოვებულ ტერიტორიებს. მინდა დავიწყო ქალაქის ცენტრში ეგრეთ წოდებული სასტუმრო კონცეფციის შემოღობილი ტერიტორიიდან. ამასთანაც ცოტა ქარიანი ამბები იყო, წაიქცა. ყველა კითხვაზე პასუხი ასეთია, რომ ოფშორულ ზონაში აგონი, ვიღაც აგიწია ნაცახები არგვარი და ქალაქის მთავრობა შეურაცხყოფას აღნიშნავს, აგებულია რომ და თემას ყვები უბრალოდ მიდის არემონტებს შემოკრებულ ტერიტორიას, ანუ გამაგრებას აკეთებს. მიტოვებული ტერიტორიები დიდი ხანია ასე მიტოვებულია, ოპატრონად მიგდებულია. მე მომიტხო ბატონო საკრებულოს თავმჯდომარე და მოადგილე, გთხოვთ მოვითხოვოთ საბუთები ყველა, რომელი და დარწმუნებული ვარ, რომ იქ რაღაც უზუსტობები და ვადაგადასულებ საბუთები იქნება და ამიტომ მაგ უზუსტობა და უსტიანობა რომ დავაფიქსოთ, ამიტომ მოვითხოვოთ და გადავამოწოთ ყველა სახელი. მე აგერ ახლა ვიჯექი და ჩამოვნიშნებ. დამწვარი ტელევიზია ისევ ქალაქის ტერიტორიაზე ყველაზე მეტად მტკივნეული მარკით, ყველაზე მტკივნეული თემა ჩემთვის და ჩვენთვის აგვიმსხვდა. არავინ არაფერს არაფერს გარდა იმ სასტუმრო კონცეფციის, იმით რომ ეს არის სურათს გადაიღებენ, გადაიღებენ თეატრის შენობას, იუსტიციის სალს და ის ფოტოშოპით მალავ. მივა წავიღებ სახლიდან ხერხვა ნაჯახს, დავაწვე ყველა საბურს მარტონა. კაციშვილი, დამიჯერეთ, დამიჯერეთ რომ მე კაციშვილი ამ ქალაქში ზედმეტ რაღაც ზედმეტ. ჩემი ხელი დავაწვე იმ საბურს და ნახულა გავაკეთო რა. თუ ზომებს დამიღებ მაქსიმუმ 100 ლარში. რა და რა რაღაც რა წვევია რასული როგორ ჩეროტი და მამაჩი არა არა სასტუმრო კონცეფციის გამო და შეესწა ყველას როცა მოვიძიე და ვიკითხე რომ ვინ არის მეპატრონე ყველამ გამსაპასუხა რომ ვიღაც უცხოელია ინდოელი რომელიც ოფშორულ ზონაშია გაფრინებული და არ არის პატრონი მოვიძიოთ დოკუმენტაცია ყველა მარტო ამაზე ყველა მიტოვებულ ტერიტორიებზე მოვიპოვოთ დოკუმენტაციები და ყველა ზანგარგათიც რომ ამ საბუთებში აუცილებლად იქნება გარღვევები და მე ვაქციოთ სათანადო ყურადღება